დილომშვიდა ფისა, დღეს გადავწყვეტა ბლოგის გადაღება და რა თქმა უნდა ეს არსება უნდა გამოსულიყო მაინც ეს, მაგრამ ეს მიხასიაც ვერ გამიფუჭებს. ძალიან საინტერესო ბლოგი გამოვა, დარწმუნებული ვარ და ბევრ თქვენთანაც მოეწონება, ამიტომ უბრალოდ წავიდეთ. გამოვედი უკვე, მეტროს გაჩერებაზე ვარ, სტარბაქსი წავიღე და ვოდოი მოკლეს. გაჩერებაზე ახლა 8 წუთი გვაქვს ფიქსირებული. იმ ადგილს მივიდეთ, სადაც მივდივართ. ანუ პირველი ადგილი, სადაც მივდივართ, არის ოკულუსი, რომელიც ძალიან საინტერესოა, როგორც გარედან თავისებური ფორმით, ისევე შიგნიდან და გარედან ძალიან უცნაური ფორმა აქვს. ახლა განახებ ფოტოშიოალ. და შიგნიდან კიდე ძალიან ძალიან გრანდიოზურია და იმედი მაქვს რომ ღია და შემიშვებენ და შევძლებ შესვლა და გადაღება. ზემოდან დაიწყე ჩამოსვლა, ახლა მეორე სართულზე ვარ და ჩადვარ სულს ქვემოთ, იმიტომ რომ ქვემოდან ექნება აბსოლუტურად განსხვავებული ხედი და ანუ სიმართლე გითხრათ, მეც ვარ აქ ნამყოფი, პირველად მოვედი და არ იმედი მაქვს კამერა ამ ყველაფერს გადმოსცემს და გარემოს ასე თუ ისე გაცნობიერებს და დაინახავთ და შეიგრძნობთ თქვენც. ეს ოკულუსი არის სავაჭრო ცენტრი. ძალიან ბევრი ბრენდის მაღაზია, თავის სხვადასხვა მაღაზიები ძალიან ბევრი და ზამთარში შობაზე, აი ამ მოედანზე, აი აქ სულ არის ხოლმე მორთული ძალიან ლამაზად. მოდის ხოლმე ხალხი ფოტოსესიებს აწყობს ხოლმე, იმიტომ რომ მართლა ძალიან ლამაზია. ხაზი არის თავი იქ, საიდანაც ჩამოვედი, იმიტომ რომ გავიდე აქედან. და ჩვენი შემდეგი ადგილი, სადაც მივდივართ, არის 911-ის მემორიალი, სადაც ასევე არ ყოფილვარ, მაგრამ დღეს ამასაც ვასწავლებ. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მემორიალი ნიუ-იორკში. 911-ის მემორიალი, სადაც წერია ტრაგედიის დროს დაღუპულ ხალხთა სახელები. მემორიალის გვერდით არის One World Trade Tower, რომელიც ასევე ცნობილია როგორც Freedom Tower. ამჟამად ეს არის ყველაზე მაღალი შენობა. 2006 წელს დაიწყეს და 2014-ში საბოლოოდ მოჩნდნენ მის აშენებას. გაჩერება, სადაც ახლა მიდივარ, არის ფინანსების გული Wall Street-ი, რომელიც განბეჭდავია თავისი არქიტექტურით, თავისი ქუჩებით და ზოგადად ძალიან ინსპირაციულია. რაღაცნაირად იმ ქუჩაზე და იმ ადგილას უბანში რო დავდივარ, შინაგანად აი გინდება რომ უბრალოდ შენც ისეთი წარმატებული იყო, რომ რაღაცა ძალიან ბევრს მიაღწიო და უბრალოდ წარმატებული ცხოვრებით იცხოვრო. ამიტომ ეხა ჩავალ Wall Street-ზე. Met this girl down by the vine, had long thin legs and deep brown eyes, seemed the type I would wanna. ქანდაკება ძალიან ცნობილი, ხარის ქანდაკება, რომელთანაც ხალხი როდესაც ჩამოდის, ტურისტები როდესაც ჩამოდიან ნიუ-იორკში, აუცილებლად მიდიან ამ ხართან. ზოგადად არის ძალიან ძალიან დიდი რიგი ყოველთვის, რომ ამ ხალხთან გადაიღონ ფოტო, მაგრამ ახლა პანდემიის გამო ხალხი არ არის და ქანდაკება. She said I can tell you're not my type. ეს ხა
ქანდაკება არის ფულის და სიძლიერის სიმბოლო. და არსებობს ასეთი რწმენა, ნუ არ ამგონია ვინმე ჯეროდეს, მაგრამ მაინც ყველა აკეთებს. ქცევა ასე რომ ცოტა ჩამოდიან, ხარის ერთ ორგანოს კიდებენ ხელს და ისე იღებენ ფოტოს, რადგან ვითომ იმის რწმენაა, რომ თუ მას მას ანუ თუ იმ ადგილას მოკიდებ ხელს, ესე იგი გამდიდრდები აუცილებლად და უკნიდან მდგავარ უკანა ფონიდან ვუდგავარ ხარს. ცოტა უხერხული გადასაღები იყო, მაგრამ მე შევეხე რა იცი, იქნება და მართლა გვაქვს ფული. ნიუ-იორკში არის უამრავი მუზეუმი, რომელთაც შეგიძლიათ ძალიან ძალიან დიდი ინფორმაცია მოიპოვოთ ამერიკის ისტორიაზე და არა მარტო ამერიკის ისტორიაზე, ზოგადად ყველაფერზე. და ეს მუზეუმი არის პირველი ამერიკელების მუზეუმი, ანუ მუზეუმი ინდიელებზე და ახლა საცხოვრებლად დაკეტილია, მაგრამ ადრე ვარ ნამყოფი წლების წინ. საკმაოდ საინტერესო მუზეუმია, თუ ოდესმე გექნება შანსი ან ჩამოხვალთ ამერიკაში, ვფიქრობ, რომ მუზეუმებში სიარული ნიუ-იორკში ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან უკეთესად გაიცნოთ ამ ქვეყნის ისტორია და ზოგადად რა აქვთ შექმნილი ამერიკელებს ამ ქვეყანაში. ამერიკის ისტორიაში, რადგან აქ მოხდა ჯორჯ ვაშინგტონის ინაუგურაცია და ის გახდა ამერიკის პირველი პრეზიდენტი. მის ქანდაკება დგას ზუსტად ამ ფედერალ ჰოლის წინ და ასევე ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი ღონისძიება, რაც არის ამერიკის ნაწილი, ისტორიის ნაწილი, მათ შორის როგორიცაა Bill of Rights. ამიტომ ეს შენობა ძალიან მნიშვნელოვანია ამერიკელებისთვის. მასში შესვლა არის უფასო და დათვალიერება, შენ ძალიან ბევრ საინტერესო რამეს გაიგებს და ნახავთ. უბრალოდ ახლა პანდემიის გამო ეს შენობაც დაკეტილია, ისევე როგორც სხვა ძალიან საინტერესო ადგილები და სამწუხაროდ ვერ შევალ. ხელა საშნელი დახუთულობა. ამასობაში ცოტა მომშივდა, თან შუა დღეა, უკვე 2 საათია და რაღაცა ფრანგული პატარა რესტორანი ვნახე აქვე, ამიტომ ვფიქრობ იქ წავიდე და შევჭამო. მალებოა. ერთ ჩიპო მატარებელი და გავგრილდები. Finally know the reason why, yeah. I'm never really satisfied, yeah. Waking up a paradise, yeah. Without you by my side. Imagine I walk through your doorway. Imagine skipping all the foreplay.